მოსალმებით ბავშვებო. Მე ირმა მასწავლებელი ვარ. Ჩვენ ისევ შევხვდით ერთმანეთს ლიტერატურულ დროში და ყველასათვის საყვარელ სამყაროში ვიმოგზაურებთ. Მოდით დავაკვირდეთ ამ სურათებს. Როგორ ფიქრობთ? Რა აქვთ საერთო ამ ადამიანებს? Დიახ. Ისინი ცნობილი მეიგავები არიან. ეზოპე, სულხან საბა ორბელიანი, ივანე კრილოვი, გოთჰოლდ ლესინგი. ეზოპე ჩვენს წელთა აღრიცხვამდე მე-6 საუკუნეში ცხოვრობდა საბერძნეთში. Ის მონა იყო და საკუთარი აზრის გამოხატვის თავისუფლება არ ჰქონდა. Ამიტომ თავის სათქმელს იგავარაკებით გადმოსცემდა. Იგავარაკების ჟანრს მეორენაირად ეზოპეს ენას უწოდებენ. სულხან საბა ორბელიანის შესახებ მოგვიანებით ვისაუბრებთ, რადგან სწორედ მისი იგავები უნდა წავიკითხოთ დღეს. Რაც შეეხება ივანე კრილოვს, ის რუსი მეიგავეა, მე-18 საუკუნეში ცხოვრობდა და მისი იგავარაკები ეზოპეს იგავების მიხედვით იქმნებოდა. Თუმცა ლექსებად. ასევე ლექსებად წერდა გოთჰოლდ ლესინგიც. ისიც მე-18 საუკუნის მეიგავეა, ოღონდ გერმანელი. როგორც გითხარით, დღეს მე-17 საუკუნის ქართველი მწერლის სულხან საბა ორბელიანის იგავებს წავიკითხავთ. ამ იგავებს აერთიანებთ ერთი თემა: სიტყვის ძალა. მაგრამ ვიდრე წერალზე და იგავებზე ვისაუბრებდეთ, გავიხსენოთ, რა არის იგავ არაკი. იგავარაკი ლიტერატურული ნაწარმოების ერთ-ერთი ჟანრია. ის მცირე ზომის ნაწარმოებია. პერსონაჟები ფრინველები და ცხოველები არიან, მაგრამ იგულისხმება ადამიანები. და ბოლოს, აუცილებლად, იგავარაკი შეგონებით სრულდება, ამის გვასწავლის და გვარიგებს ჭკუას. იგავარაკების შემქმნელს კი მეიგავე ჰქვია. სულხან საბა ორბელიანი აღორძინების ხანის დიდი მოღვაწე, ქართველი მწერალი, მეიგავე, ლექსიკოგრაფი, თარგმნელი და დიპლომატი იყო. ის დაიბადა სოფელ ტანძიაში და გარდაიცვალა უკანასკნელი მისიის შესრულებისას მოსკოვში. სულხან საბას თამომავლობით დიდგვაროვანი ფეოდალი იყო, მან აღზარდა ტახტის მემკვიდრე ვახტანგ მე-6. დიპლომატიური მისიით სულხან საბა ორბელიანმა იმოგზაურა ევროპაში, კერძოდ იტალიასა და საფრანგეთში. სწორედ მაშინ შეიქმნა მისი ნაწარმოები მოგზაურობა ევროპაში. სულხან საბამ ასევე დაგვიტოვა იგავარაკების კრებული სიბრძნე სიცრუისა, სპარსულიდან თარგმნა ქილილა და დამანა და შექმნა ქართული ენის განმარტებითი ლექსიკონი, რომელსაც სიტყვის კონა ჰქვია. მოდით, ვიდრე იგავს წავიკითხავდეთ, დავაკავშიროთ განმარტებები ამ სიტყვებთან: სიკეთე, თანაგრძნობა, სიყვარული, მეგობრობა, პატივისცემა, ზრუნველობა, ერთგულება და თავდადება. ხვდებით, რომ ეს ყველაფერი გრძნობებია. თავზიანი დამოკიდებულება სხვის მიმართ. ეს იგივე პატივისცემის გამოხატვაა. სხვისთვის კარგის გაკეთება სიკეთეა, მეგობრობა სიყვარულია. სხვაზე ზრუნვა და პატრონობა, ზრუნველობა, ერთგულება და თავდადება, ხოლო სხვისი დარდის მწუხარების გაზიარება თანაგრძნობა. მოდით, დავაკვირდეთ ფოტოებს, წავიკითხოთ რეპლიკები და დავაკავშიროთ ფოტოებთან. ნელა ჭამე, არავინ მოგდევს. მე-4 სურათის შესაბამისი რეპლიკა: ხომ გითხარი,
ეზოში ითამაშე მეთქი. Აქ დედადათვი გამოხატავს მსრუნელობას თავის ბელისადმი. Კარგი გეყოფა, არ გაახვიწო. Ეს თანაგრძნობა სწორედ პირველი ფოტოს შესატყვისია და ბოლოს ხომ არ დაიღლება, ჯერ მთლად პატარაა. Აქ კი ლომები საუბრობენ თავის პატარა ბოგვერზე. Როგორც ხედავთ, ის გრძნობები, რაც წეღან ჩამოთვალეთ, ერთგულება, სიყვარული, მეგობრობა, პატივისცემა, სრულველობა და თავდადება, მხოლოდ ადამიანებს ახასიათებთ, თუ მხოლოდ ცხოველებს, თუ ორივეს. Მე მგონი ხვდებით, რომ ცხოველებსაც ძალუც ამ გრძნობების გამოხატვა. Განსხვავება მხოლოდ ის არის, რომ ადამიანები სიტყვებით გადმოვცემთ ჩვენს გრძნობებს. Რა არის სიტყვა? Რა ძალა აქვს მას? Როგორი შეიძლება იყოს? Სიტყვა შეიძლება იყოს მოკლე, გრძელი, საინტერესო, მეგობრული, შეიძლება იყოს მკაცრი, შესაძლებელია ტკბილიც და მწარეც. Სწორედ ამ სიტყვის ძალაზე გვიამბობს სულხან საბა ორბელიანი იგავში უტკბესი და უმწარესი. Მოდით მოვისმინოთ იგავი. Ერთმა მეფემ უთხრა თავის ვეზირს: ამ ქვეყნად ყველაზე ტკბილი საჭმელი რაც არის, ის მომიტანეო. Წავიდა ვეზირი, იყიდა ენა, შეწვა და მეფეს მიართვა. ცოტა ხნის შემდეგ მეფემ ისევ დაიბარა ვეზირი და უთხრა: ახლა ყველაზე მწარე მომიტანეო. წავიდა ვეზირი და ისევ ენა მიართვა. მეფეს გაუკვირდა: ტკბილი ვითხოვე, ენა მომიტანე. მწარე ვითხოვე და ისევ ენა მომართვიო. ამ ქვეყნად ყველაზე ტკბილი და ყველაზე მწარე ენა არისო, უპასუხა ვეზირმა მეფეს. მოდი გავიხსენოთ იგავი და გაგება გააზრებისთვის ვუპასუხოთ შეკითხვებს. Რა მოითხოვა მეფემ პირველად? მეფემ პირველად ყველაზე ტკბილი საჭმელი მოითხოვა. მეორედ რა ითხოვა მან? მეორედ ყველაზე მწარე. როგორ მოიქცა ვეზირი პირველ შემთხვევაში? ვეზირმა ენა იყიდა და შეუწვა მეფეს. და მეორე შემთხვევაში ისევ ენა მიართვა. რა გაუკვირდა მეფეს? მეფეს გაუკვირდა: ტკბილი ვითხოვე, ენა მოიტანე. წარე ვითხოვე და ისევ ენა მომართვიო. მოდით გავასწოროთ შეცდომები. მე მგონი გავიხსენეთ ყველა მიგავი და ახლა შევეცადოთ შეცდომების გასწორებას. წავიდა ვეზირი და გაყიდა ენა. ვეზირმა იყიდა ენა. ამ ქვეყნად ყველაზე ტკბილი და ყველაზე მწარე ენა არისო, ჰკითხა ვეზირმა მეფეს. ვეზირმა უთხრა ეს სიტყვები მეფეს. ვეზირმა შეწვა ენა და მეფეს წაართვა. ალბათ ხვდებით, რომ შეცდომით არის წაართვა, უნდა იყოს მეფეს მიართვა. და ცოტა ხნის წინ მეფემ ისევ დაიბარა ვეზირი. ცოტა ხნის შემდეგ დაიბარა მეფემ ვეზირი. მოვნიშნოთ შესაბამისი უჯრა, ვინ რას ამბობს. ყველაზე ტკბილი და ყველაზე მწარე საჭმელი მომიტანე. ამ სიტყვებს ამბობს მეფე. ყველაზე ტკბილი და ყველაზე მწარე ენა, ამას კი ამბობს ვეზირი. ამ იგავის მიხედვით ვეზირი ერთგულია, მოსიყვარულია თუ ბრძენი? მოდით მომნიშნოთ სწორი ვარიანტი. ვეზირი არის ბრძენი ადამიანი. დავიმახსოვროთ.
როგორიც არ მოება და მიიღება სიტყვა უტკბესი. ესე იგი, ყველაზე ტკბილი უტკბესი, შეგვიძლია ერთი სიტყვით გადმოვცეთ, ყველაზე მწარე, უმწარესი, ემატება თავსართ ბოლოსართი უესი. Ნახოთ ახლა და ჩავწეროთ ერთი სიტყვით. Ყველაზე სწრაფი იქნება უსწრაფესი, ყველაზე ლამაზი ულამაზესი, ყველაზე ახალი უახლესი, ყველაზე დიდი უდიდესი. Ჩვენ თქვით, რომ იგავი შეგონებით მთავრდება. Არეული სიტყვები დავაწყოთ და მევიღოთ ამ იგავის შეგონებაც. Ქვეყანაზე ენა არის ყველაზე ტკბილიც და ყველაზე წარეც. Ანუ ადამიანი, რომელიც ტკბილად საუბრობს, ენა ტკბილია, ხოლო ადამიანი, რომელსაც მწარე ენა აქვს, ენა მწარეა. Ახლა კი მეორე იგავი მოვისმინოთ და ნახოთ, რას გვასწავლის ამ იგავით სულხან-საბა ორბელიანი. ენით დაჭრილი სულხან-საბა ორბელიანის მიხედვით. ერთხელ კაცი და დათვი დაძმობილდნენ. კაცმა დათვი სახლში მიიპატიჟა და სუფრა გაუშალა. დამშვიდობებისას კაცმა დათვი გადაკოცნა და ცოლს უთხრა: ახლა შენაკოცეო. კოცნისას ქალს უსიამოვნო სუნი ეცა, თავი უკან გასწია და თქვა: ეს რა ცუდი სუნი ასდის დათვსო. მოდით მოვნიშნოთ სწორი ფორმა: დაძმობილდნენ, ანუ ძმები გახდნენ თუ დამეგობრდნენ. დიახ, დამეგობრდნენ. აღვადგინოთ იგავში გამოტოვებული ფრაზები: ერთხელ კაცი და დათვი დაძმობილდნენ, კაცმა დათვი სახლში მიიპატიჟა და სუფრა გაუშალა. დამშვიდობებისას კაცმა დათვი გადაკოცნა და ცოლს უთხრა: ახლა შენ აკოცეო. კოცნისას ქალს უსიამო სუნი ეცა, თავი უკან გასწია და თქვა: ეს რა ცუდი სუნი ასდის დათვსაო. ვინ იყვნენ დათვი და კაცი ერთმანეთის? ერთმანეთის მეგობრები იყვნენ, ხო? ძმობილები. ვინ იყო ამ ეპიზოდის მიხედვით სტუმარი და ვინ იყო მასპინძელი? სტუმარი იყო დათვი, ხოლო მასპინძელი კაცი. როგორ დაემშვიდობა კაცი დათვს? კაცმა დათვი გადაკოცნა. და რა გააკეთა კაცის? ცოლმა კოცნისას თავი უკან გასწია და თქვა: ეს რა ცუდი სუნი ასდის დათვსო. ანუ როგორი იყო კაცის ცოლი? ენა ტკბილი, ენა მწარე თუ ენა მოსწრებული? დიახ, ქალი ენა მწარე იყო. მოუწებნოთ ენა მწარე საპირისპირო მნიშვნელობის სიტყვა: ენა მწარე, ენა ტკბილი, კეთილი, ბოროტი, ჭკვიანი, სულელი და მწარე ტკბილი. გავაგრძელოთ იგავი და მეორე ეპიზოდი წავიკითხოთ. გავი და დრო. ახლა დათვმა დაპატიჟა სახლში კაცი. კაცი წავიდა და თან ცული წაიღო შეშისათვის. დათვმა კარგად მიიღო სტუმარი. დამშვიდობებისას დათვმა დაჟინებით სთხოვა კაცს: ეგ ცული დამარტყიო. კაცი უარზე იყო. ბოლოს სხვა გზა რომ აღარ ჰქონდა, დათვს ცული დაარტყა და თავი გაუტეხა. როგორ გესმით სიტყვები: სხვა გზა არ ჰქონდა,
ზეგი სხვაგან ვერ მიდიოდა, არჩევანი არ ჰქონდა თუ გზა არ იცოდა. Დიახ, არჩევანი არ ჰქონდა. Მოდით უსიამოვნოს და დაჟინების განმარტებაც ნახოთ. Ქალს უსიამოვნო სუნი ეცა, ესე იგი უგემური, ცუდი თუ უარყოფითი. Ცუდი. Დათვმა დაჟინებით თხოვა კაცს. Რას ნიშნავს დაჟინებით? დასაბუთებით, ჯიუტად თუ მკაცრად? ჯიუტად. Ახლა კი გადავხაზოთ 17 სიტყვა. უსიამოვნო, არასასურველი, არასასიამოვნო, სასიამოვნო. Როგორც ხვდებით, აქ განსხვავებული მნიშვნელობის სიტყვა სასიამოვნო და სწორედ ეს არის 17. დაჟინებით კატეგორიულად, დასაბუთებით, დაბიჯითებით. აქ კი 17-ია დასაბუთებით. გავაგრძელოთ. იგავი. ერთი თვის შემდეგ ისინი ისევ შეხვდნენ ერთმანეთს. დათვმა კაცს თავი აჩვენა და უთხრა: ხედავ, შენი ცულით გატეხილი თავი გამიმთელდა, მაგრამ შენი ცოლის ენით გაჭრილი გული კი არაო. გავიხსენოთ თავიდან ბოლომდე იგავი, სად ხდება პირველ ეპიზოდში განვითარებული ამბავი. ტყეში დათვთან თუ სახლში კაცთან? დიახ, პირველ ეპიზოდში ამბავი კაცთან ხდება. მეორე ეპიზოდში განვითარებული ამბავისად ხდება: კაცის ტყეში სტუმრობისას, სახლში კაცთან სტუმრობისას. ეს უკვე დათვთან ხდება კაცის ტყეში სტუმრობისას. ხოლო მესამე ეპიზოდში განვითარებული ამბავი მოხდა დათვის და კაცის შეხვედრისას თუ დათვის კაცთან სტუმრობისას. ეს კი დათვის და კაცის შეხვედრისას მოხდა. ახლა მოვნიშნოთ ცხრილში სათანადო უჯრა. დათვი და კაცი დაძმობილდნენ პირველ ეპიზოდში, კაცმა დათვს უფრა გაუშალა, ესეც პირველ ეპიზოდში ჰქონდა, დათვმა სტუმარი კარგად მიიღო. დათვმა უკვე მეორე ეპიზოდში მიიღო სტუმრად კაცი. ქალმა კოცნისას თავი უკან გასწია. ეს პირველ ეპიზოდში შეხვდა. კაცმა დათვს თავი გაუტეხა. ეს მეორე ეპიზოდში იყო. დათვი და კაცი ისევ შეხვდნენ ერთმანეთს. მესამე ეპიზოდში შეხვდა. დათვმა კაცს თავი აჩვენა. ესეც მესამე ეპიზოდში. ჩვენ ორი იგავი წავიკითხეთ. პირველ სურათზე ხედავთ ილუსტრაციას უტკბესი და უმწარესი ძალს, ხოლო მეორე სურათზე ენით დაჭრილისას. ახლა კი დავაკავშიროთ ერთმანეთთან და გავიხსენოთ ამ ორი იგავის პერსონაჟები როგორები იყვნენ. ბრძენი იყო ვეზირი, ენამწარე კაცის ცოლი, კეთილი იყო თვითონ კაცი, ხოლო ჭკვიანი დათვი აღმოჩნდა. შევადაროთ წაკითხული იგავები ერთმანეთს. ვინ იყო ავტორი ამ იგავებისა? უტკბესი და უმწარესი, როგორც თქვით, სულხან საბა ორბელიანმა დაწერა, ასევე ენით დაჭრილი. ვინ იყო პერსონაჟი უტკბესი და უმწარესის? ეს იყო მეფე და ვეზირი, ხოლო ენით დაჭრილში კაცი, დათვი და კაცის ცოლი. მთავარი სათქმელი იგავისა, უტკბესი და უმწარესი გადმოცემული იყო სიტყვებით: ამ ქვეყნად ყველაზე ტკბილი და ყველაზე მწარე ენა არისო. ხოლო ენით დაჭრილში დათვმა გაგვიმხილა შეგონება: შენი ცულით გატეხილი თავი გამიმთელდა, მაგრამ შენი ცოლის ენით გაჭრილი გული კი არა. ანუ სულხან-საბამ, მე მგონი, კარგად მივხვდით, რომ სიტყვის ძალაზე მიგვანიშნა. მიგვახვედრა ის, რომ უნდა დავფიქრდეთ, როდის, სად, რას ვიტყვით და ჩვენი სიტყვებით, თუ კი შეგვიძლია ადამიანს გული ვატკინოთ, შევეცადოთ, რომ ყოველთვის ტკბილი სიტყვა უთხრათ ერთმანეთს.
დავალების დროც დადგა, მინდა მოიწიოთ მსგავსი იგავარაკი თქვენს მშობლიურ ლიტერატურაში, შექმნათ კომიქსი და გადმოგვიგზავნოთ ჩვენს Facebook გვერდზე, ჩვენი ქართული ენა. Როგორც პირად შეტყობინებაში, ასევე დავალება შეგიძლიათ ატვირთოთ ამ გაკვეთილის კომენტარის ველში. Mă dăgem și dobebit, mama val,